Batumisa da Lazetis Mitropolitma Dimitrim Tsminda Sinodis Evrepsa da Sva Sasuliero Pirebtan Ertad, Batumis Sopel Samebis Dedata Monastris Tadzari Akurtha. Ღვთისმსახურებას ადგილობრივ მრევლთან ერთად საგანგებოდ ამ დღისთვის ჩასული მორწმუნეები ესწრებოდნენ. დღესვე ჭყონდიდელმა მიტროპოლიტმა პეტრემ მონასტერში მდებარე წმინდა პეტრე მოციქულის სახელობის ტაძარი აკურთხა. მსახურების დასრულების შემდეგ მღვდელმთავარმა შეკრებილი მრევლი დალოცა და მათ ქადაგებით მიმართა. დღევანდელი დღე სრულყოფილია, ბედნიერია, რომელსაც შინა სიხარული ცავსია თითოეული ჩვენთაგანის გული. Ამე თუ ოხთა ენკენიობა კურთხევა ტაძრისა წმინდა პეტრე მოციქულისა და იკურთხება ტაძარი წმინდისა სამებისა. როგორც კითხულობთ ბიბლიაში უფალი წინასწარმეტყველს ეუბნება ამიშენე მეშინ ტაძარი და მეშინ აგიშენე ქვეყანას. აი ესე სწორი დამოკიდებულება ღვთის მიმართ, მართლაც შესაწირავი ღვთის სახლის აშენება და ჩვენ ვიცით არაერთი შემთხვევა, მათ შორის სოლომონ ბრძენის მიერ, დავით წინასწარმეტყველის მიერ სოლომონის ტაძარი ეწოდებული დაწყებული, თუ რამდენად სათნო იყო, თუ როგორ იხარჯებოდა მეფე ბოლომდე, რომ ღვთისთვის რაღაც ეს მსხვერპლი შესაწირავი ესეთი განსაკუთრებული ძღვენი მიერთმია. ჩვენ ვიცით საქართველოს მიერ სვეტი ცხოველი გელათი აშენებული მაშინ, როდესაც არც ერთი სასახლე სამეფო არ არის, ფაქტიურად დარიჯანის სასახლე ავითი პატარა, თუ როგორ ანუ სიმდაბლით მეფეები იგივე აღმაშენებელი, რომელიც გელათი ააშენა შექმნა და სამეფო სასახლე დავით აღმაშენებლისა არ აქვს, ფაქტიურად ისტორიამ არც იცის თუ სად მოღვაწეობდა ცხოვრობდა ეს მეფე. ეს არის ღვთიური ღვთისათნო დამოკიდებულება და დღეს მართლაც ბედნიერი დღეა, რომ აი უფალს აუშენეთ სახლი, მივართვით იკურთხა, როგორც უწმინდესმა წმინდა სამების, რომელიც ყველაზე დიდი მოვლენა იყო ფაქტიურად უახლოეს ისტორიაში ჩვენი ეკლესიისა და პოსტსაბჭოთა ქვეყნის პერიოდის შემდეგ, სამების ტაძრის კურთხევის დროს თქვა, რომ აი ეს არისო ავტოპორტრეტი ქართული ადამიანის და აი ასევე ვიტყოდით, რომ აი წმინდა სამების ბათუმის წმინდა სამების ტაძარი არის ავტოპორტრეტი ქართული ადამიანის, რომელიც ბოლომდე თავდადებულად სიყვარულით გაკეთებულია. ბათუმის სოფელ სამების დედათა მონასტრის მშენებლობა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, ცხეთა-თბილისის მთავარეპისკოპოსის და ბიჭვინთისა და ცხუმ-აფხაზეთის მიტროპოლიტის, უწმინდესისა და უნეტარისის ილია მეორის ლოცვა-კურთხევით 2002 წლის სექტემბერში დაიწყო. მონასტრის კტიტორი ადგილობრივი ბიზნესმენი შალვა ბრეუსი გახლავთ. კომპლექსის მშენებლობა 13 წელიწადს გრძელდებოდა. მონასტრის კედლის მხატვრობა კი უნიკალური მოზაიკით არის შესრულებული. ტაძარი ასევე გამორჩეულია ტრადიციული ქართული ჩუქურთმებით. ტაძარი 13 წელია შენდებოდა. ეს ტაძარი ამ ადგილას ძველად იდგა ტაძარი, რომელიც რამდენჯერმე იქნა დანგრეული, საბჭოთა პერიოდში კი გამოყენებული იყო სამხედრო დანიშნულებისათვის. ეს ტაძარი ოდითგანვე ითვლებოდა ბათუმის მფარველად და აი დღეს ასე საზეიმოდ იკურთხა ტაძარი, რომელშიც ძველი ბიზანტიური ტრადიციით აკეთდა მოზაიკა, რომლის ანალოგი თანამედროვეობაში არ არის. ეს ხოლო ძველი ტრადიცია იცით, ეს მოზაიკით მოპირკეთებულია გელათის მონასტერი, აია სოფია, ხორა, ხოლო თანამედროვეობაში გაკეთდა ბათუმში ყოვლადწმინდა სამების ტაძარში. ეს იყო 15 წლის წინ. მე და მეუფე დმიტრიმ ვიპოვეთ ერთმანეთი ამხრივ. მეუფე დმიტრის ოცნება იყო აქ ტაძრის დადგმა და ჩემი ოცნებაც იყო. დავიწყეთ მუშაობა, შრომა. 2 წელი პროექტზე მუშაობდით და 13 წელი მშენებლობა მწარიხო. ეს ტაძარი არის ორიგინალური. ტექნიკურ დავალებაში, რომელიც მე დავწერა, გვეწერა, რომ ორნამენტები უნდა იყოს აბსოლუტურად ორიგინალური. მაგრამ ქართული საეკლესიო ტრადიციას უნდა იცავდეთ. ეგრე გამოვიდა და ეგრევე მოზაიკა, როგორც იცით. ეს გელათის მერე ეგეთი მოზაიკაში პროექტი არ გაკეთებულა. ძალიან გვიხარია, რომ ბათუმში გაიხსნა ეს ტაძარი. ბათუმის სოფელ სამების ყოვლადწმინდა სამების სახელობის ტაძარში ხვალ 8 ოქტომბერს დღის 2 საათზე საავადმყოფო პარაგრის სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე აღავლენს.
საქართველოში დასაქმების ხელშეწყობის მომსახურების გაძლიერების მიზნით ახალი პროექტი იწყება. Სიახლეს ევროკავშირი სხვადასხვა ქვეყანასთან ერთად ახორციელებს. როგორც შეხვედრაზე აღინიშნა, 18 თვის განმავლობაში სლოვაკეთიდან, უნგრეთიდან და ჩეხეთიდან მოწვეული ექსპერტები ქართველ კოლეგებთან ერთად სოციალური მომსახურების სააგენტოს შესაძლებლობების განვითარებაზე იმუშავებენ. Პროექტის ფარგლებში სამუშაოს მაძიებლებისა და დამსაქმებლებისთვის სხვადასხვა ხასიათის შეხვედრები და ტრენინგები გაიმართება. Проекти რამდენიმე მიმართულებით განხორციელდება, ეს გახლავთ დასაქმების სფეროში სამართლებრივი უზრუნველყოფა, ორგანიზაციული უზრუნველყოფა, შესაბამისი კადრების მომზადება, ტრენინგი და ასევე შესაბამისი კომუნიკაციის საშუალებების განვითარება. დასაქმება ზოგადად გახლავთ ერთ-ერთი ყველაზე პრიორიტეტული მიმართულება ჩვენი ხელისუფლების და ბუნებრივია განსაკუთრებული ყურადღება ენიჭება მსგავსი პროექტების განვითარებას. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ პირველი ნაბიჯები უკვე გადადგმულია, შექმნილია შესაბამისი ბაზა. პროექტს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს დასაქმების განვითარების თვალსაზრისით. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ამ საქმეში ყველა უწყება ჩაერთვება დამსაქმებლებთან ერთად. ერთობლივად უნდა შევიმუშავოთ ის საკითხები, რომლებიც დასაქმებას შეუწყობს ხელს. სამეცნიერო სფეროში საქართველოსა და გერმანიის 10-წლიანი წარმატებული თანამშრომლობის აღსანიშნავად მემორანდუმი განათლების სამინისტროს, შოთა რუსთაველის ეროვნულ სამეცნიერო ფონდსა და იულიხის კვლევით ცენტრს შორის გაფორმდა. ახლად ხელმოწერილი დოკუმენტის თანახმად ფონდის მიზნობრივი პროგრამის დაფინანსებით 2017 წლიდან საქართველოს უნივერსიტეტების კონსორციუმში შემავალ ერთ-ერთ უმაღლეს სასწავლებელში ეგრეთ წოდებული Smart EDM Lab ლაბორატორია დაარსდება და მას საქართველოში გერმანიიდან დაბრუნებული წარმატებული ახალგაზრდა მეცნიერი წარუძღვება. შეთანხმების მიხედვით მხარეებმა უნდა უზრუნველყონ როგორც ლაბორატორიის ტექნიკური აღჭურვილობა, ისე საერთაშორისო სტანდარტების კვლევითი პროექტების წარმართვა. ეს არის სამუშაო, რომელიც გრძელდება უკვე რამდენიმე წლის განმავლობაში, მაგრამ გადავედით აბსოლუტურად ახალ ეტაპზე. ჩვენ ვიცით, რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ახალგაზრდები, რომლებიც მიდიან საზღვარგარეთ სასწავლებლად, მით უმეტეს ქვეყნის მხარდაჭერით, სახელმწიფოს მხარდაჭერით ისინი დაბრუნდნენ და ემსახურონ შემდეგ თავის ქვეყანას. ასევე ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია უკვე წასული ჩვენი მეცნიერების საქართველოში დაბრუნება. ეს პროექტი ამას ემსახურება. გარდა იმისა, რომ პირველი ეტაპი დახურულია, სადაც თქვა დოქტორანტებს ჩვენ ხელი შეუწყვეთ იმისათვის, რომ იულიხში გერმანიაში მიიღოთ განათლება, ისინი ბრუნდებიან უკან და აქ ეწყობა შესაბამისი სამუშაო ადგილები, რომელიც გამოიხატება თანამედროვე ლაბორატორიებით, ფიზიკის ლაბორატორიებით. დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღეა გერმანიასა და საქართველოს შორის ურთიერთ თანამშრომლობის თვალსაზრისით. ჩვენ ხელი მოვაწერეთ ხელშეკრულებას, რომელიც ერთობლივი პროექტების განხორციელებას ითვალისწინებს. ახალგაზრდა ქართველი მეცნიერებისთვის ეს არის ძალიან კარგი შესაძლებლობა, რომ გერმანიაში ახალ ტექნოლოგიებს დაეუფლონ. ეს მემორანდუმი მოიცავს საქართველოში ახალი ტექნოლოგიური ლაბორატორიების შექმნას, რომელშიც წამყვანი როლი იქნება იულიხის სამეცნიერო ცენტრს. ეს არის მსოფლიოში ერთ-ერთი წამყვანი ცენტრი ბირთვული ფიზიკის. გარდა ამისა, ტრადიციულად ტარდება უკვე მეოთხედ საქართველოში ეგრეთ წოდებული საშემოდგომო ლექციები, სადაც წამყვანი პროფესორა იულიხის წამყვანი მეცნიერები ატარებენ ორკვირიან ლექციებს. ეს ლექციები მხოლოდ ტექნიკური უნივერსიტეტის სტუდენტებისთვის არ არის, ღია კარები ყველასათვის. ხარი დავუჭიროთ საქართველოს პროფესიულ განათლებას. ამ სახელწოდების კონფერენცია სასტუმრო თბილისი მარიოტში გაიმართა. ორდღიანი შეხვედრა ესტონური პროექტის ფარგლებში შედგა. სიახლე 2016-2017 წლებში პროფესიული განათლების განვითარების კუთხით თანამედროვე მეთოდების შემუშავებას ითვალისწინებს. როგორც შეხვედრაზე აღინიშნა, პროექტის ფარგლებში პედაგოგთა პროფესიული გადამზადება და სტუდენტთა გაცვლითი პროგრამების განხორციელდება. პროფესიული განათლების ფესტივალის ფარგლებში საქართველოსა და ესტონეთს შორის თანამშრომლობის აღსანიშნავად, რომელიც 10 წელეულს ითვლის, ამ ორი დღის განმავლობაში მიმდინარეობს სამუშაო შეხვედრა, რომლის ფარგლებშიც ჩვენი სტუმრები განიხილავენ საქართველოში თანამშრომლობის პერსპექტივებს. ამავდროულად ხდება შეჯამება არსებული პროექტის. დღევანდელი დღე ასევე ეძღვნება პროფესიულ განათლებაში ცნობიერების ამაღლების კამპანიას, რაც ძალიან მნიშვნელოვანია პროფესიული განათლების იმიჯის ფორმირებისთვის და იმეც ვიტოვებთ, რომ მომავალი პროექტიც იქნება მსგავსად წარმატებული.
რაჭა-ლეჩხუმის რეგიონში რთველი რამდენიმე დღეში დაიწყება. აღნიშნულ თემაზე ბრიფინგი სოფლის მეურნეობის მინისტრმა გამართა. ოთარ დანელიას განცხადებით, ამბროლაურის მუნიციპალიტეტში სახელმწიფოს ხელშეწყობით გაიხსნება ყურძნის მიმღები 6 პუნქტი, რომლებიც 8-დან 18 საათამდე იმუშავებს. მნიშვნელოვანია კონტროლის პარამეტრები, რომელსაც ჩვენ წელსაც ვინარჩუნებთ. Мы დიდი მადლობა მინდა შესაბამის ყველა უწევას გადაუხადო აბსოლუტურად მის ჩართულია და ჩვენ მაქსიმალურად გავაკონტროლებთ მოძრაობას და უკვე გადაგებულია პრინციპში ძერი და კონტროლდება თითოეული ავტომობილი. ასევე ჩაბარების პირობები და საათები იქნება შტაბის მიერ წარმოდგენილი 8-დან 16 საათამდე, ვინაიდან მნიშვნელოვანია განკონტროლდეს ეს პირობები, ხარისხი და შესაბამისად არის რისკები, რომელსაც ასევე ჭირდება მნიშვნელოვანი კონტროლი და ამისთვისაც ჩვენ ვართ პრინციპში მზად. საქართველოს საპატრიარქოს წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ქართულ უნივერსიტეტში სტუდენტების სურვილითა და მიწვევით სერიალ ტიფლისის მსახიობებთან შეხვედრა გაიმართა. სტუმრებმა საკუთარი გმირების შესახებ ისაუბრეს და ახალგაზრდებს მეორე სეზონის ახალი პერსონაჟები გააცნეს. ღონისძიება კითხვა-პასუხის რეჟიმში წარიმართა. სტუდენტებმა მსახიობებისა და სერიალის მიმართ დიდი ინტერესი გამოამჟღავნეს. როგორც გაირკვა, მეორე სეზონის გადაღებები აქტიურ ფაზაშია შესული და მაყურებელი ბელი მალე მას ეკრანებზე იხილავს. დღეს თქვა წილად პატივი რომ მოვიწვიეთ ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ქართული სერიალის ტიფლისის მსახიობები. ვაშვენეთ ერთი სერია, აგრეთვე ქონდა კითხვა-პასუხის რეჟიმი. მივიღეთ ჩვენთვის საინტერესო კითხვებზე პასუხი. დიდ მადლობას უხდით მსახიობებს, დიდ მადლობას გიხდით თქვენს. არ არის ხშირი ესეთი შეხვედრები და ძალიან მოხარული ვარ და დიდი მადლობა მინდა გითხრათ მოწვევისათვის. ქართული ფერწერული სკოლის ერთ-ერთი გამორჩეული წარმომადგენლის ბეჟან შველიძის შემოქმედება ახლა უკვე ერთ ალბომში გაერთიანდა. ისტორიული ფოტომასალით მდიდარი გამოცემა დამთვალიერებელს საშუალებას აძლევს მხატვრის სხვადასხვა წლებში შექმნილ ნამუშევრებს გაეცნოს. ორენოვან წიგნში ავტორებმა ბეჟან შველიძის 1960-იანი წლებიდან დღემდე შესრულებული ნახატები და კვლევითი მასალები შეიტანეს. ტექსტის ავტორი ფილოსოფოსი დავით ანდრიაძე, ფოტოგრაფი კი ირინა აბჟანდაძე გახლავთ. ალბომის წარდგინებას კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტრომ მასპინძლა. ღონისძიებას უწყების ხელმძღვანელის მოადგილე, ხელოვნების სფეროს წარმომადგენლები, ასევე ხელოვანის კოლეგები და სხვა მოწვეული სტუმრები ესწრებოდნენ. აღსანიშნავია, რომ წიგნი ბეჟან შველიძის საიუბილეო თარიღის ფარგლებში გამოვიდა. 60-იანების ერთ-ერთი თვალსაჩინო წარმომადგენელი გახლავთ, წყინვალი კოლორისტი. სამხატვრო აკადემიის ლექტორი გახდათ წლების განმავლობაში და მე მგონი ძალიან საინტერესო წიგნია არაჩვეულებრივი წინა სიტყვებით, რომელიც ძალიან ხატოვნად მაღალ მხატვრულ დონეზე ყვება მის შემოქმედებით ცხოვრებაზე, ასე რომ მულოცავ. გამეხარდა და სტიმული არის შემდეგი შემოქმედებითი მუშაობისათვის. ის ვაწილდადო ამ საქმეს, დიდ მადლობას უხდი იმას. აკადემიის დამთავრების მერე 60-იანი წლებიდან დღემდე რაც გამიკეთებია, ის არის კატალოგში. ის ეტყვია ნამდვილი ფერწერი და ფერწერი 60-იანებით იყო გატაცებული. მე დიდ პატივს ვცემ ესეთ ხატვებს, ხატვებს რომლებიც არ ღალატობენ თავის მეს და უკვე ასაკოვანი ხალხი ვარ ჩვენ. ბეჟანი ჩემზე დიდია. მაგრამ ერთი ის არის, რომ მის ფერწერას არ ატყობია სასარგი. ეს არის ჯანმრთელი, გონიერი, გემოვნებიანი კაცის და გემოვნებიანი ხმის ნაწარმოებები. ყველა ნაწარმოებში რომ გადახედავ, სხვადასხვა სიმღერაა, სხვადასხვა გზნობებია და სხვადასხვა ცნებებია. მალაიზიაში გამართულ მსოფლიო ჩემპიონატზე ქართველმა მკლავჭიდელებმა 41 მედალი მოიპოვეს. შეხვედრას 26 სექტემბრიდან 4 ოქტომბრის ჩათვლით მალაიზიის დედაქალაქი მასპინძლობდა. ქართველმა სპორტსმენებმა საერთაშორისო მასშტაბით რამდენიმე ასაკობრივ კატეგორიაში საკმაოდ მაღალ დონეზე იასპარეზეს და მთლიანობაში სულ 41 მედალი მოიპოვეს, მათ შორის 13 ოქროსი. ქართულ სპორტსმენებს წარმატება სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრმა და მკლავჭედის ფედერაციის ხელმძღვანელმა მიულოცეს. ახარებს რა თქმა უნდა ჩვენი სპორტსმენების წარმატება. სახელმწიფოს თითოეული ესეთი გარჯა
სპორტსმენს ხარდაჭერის პრიზი ფასდება და შემდეგ სახელზე ჩვენ სოფლიო ჩემპიონები არა მარტო ფოსასაჩან ახალგაზრდებში და ჩაბუკებში ეს იმას ნიშნავს რომ მომავალთაობაც ასეთივე წარმატებული იქნება და ასეთი პერსპექტივა იმისა რომ ეს სახელო გახდება ოლიმპიური სახეობა მოდოს იმეც რომ ჩვენ მომავალი ოლიმპიური ჩემპიონები გვყლება სპორტის სახეობაში.